Ai tu când legitimația axenet? Rogoria, cartul de osnebis, legitimația Eurocaușirșe, ho? Normaluri. Ici ne-am gândit să avem dialogi scen. Are legitimurat cartul de opoziție, mici ne da, am heli supleba, stai în sorat, ce mi-a zis, Europolis a cartulos, am azrzei, ho? Dar ce-mi dgom, ce-mi distruie ga urge bari, mize zebit, es poziția gadait cu a, muișoile, sa Michel zice, ta, ho, ba, romeli, ce-mi dgom, rusa, arșe sulta, demonstrații, vad cartul de osnebis, mere, parlamentis, boicotis, მოთხოვნა ეს დათქმა ეს პირობა რომელიც ამომრჩეველთან იყო დადებული დაირღვა. Aman problema შექმნა არა მხოლოდ ქვეყნის ჩინით რომ ამომრჩეველი დააბნი რა შეიცვალა. Არამედ ჩვენ დასავლელ პარტნიორებთან ისინი ფიქრობენ რომ თუ არ ლეგიტიმურია მაშინ პარლამენტში რატო ხარ და თუ პარლამენტში ხარ მაშინ დიალოგში შედი რა. მაშინ იყავი დიალოგში ელაპარაკე. Ანუ ჩვენ ეხლა ვართ ისეთ სიტუაციაში რომ ის მე მომწონს ძალიან კარგად შემართება და რიხი რომელიც არის სტუდიაში თუ სხვა ტრიბუნებზე თუ ასე შემდეგ მაგრამ რეალურად თუ გვინდა რომ ამ ხელისუფლების სახე ვაჩვენოთ მსოფლიოს უნდა დავტოვოთ ისინი მარტო უნდა მოხდეს მათი დელეგიტიმაცია თუ კი ერთის ხელით ჩვენავთ რომ ისინი არალეგიტიმურები არიან და ისინი პროპუტინისტები არიან მაშინ პარალელურად რაღაც პარლამენტში ვართ და რაღაც კომისიები შექმნას ვითხოვთ ეს როგორც დასავლეთში შექმნის რაღაც სტრატეგიულ ბუნდოვანებას იქ ერთ საზოგადოება გამოიტანს ვერანაირ დასმეს და ბოლოს და ბოლოს აი ამ სანქციებთან დაკავშირებით მნიშვნელოვანი გზავნილია რადარებზე მოხდება მაგრამ ის რომ დასავლეთის სანქციები მოყვება ამას და ეს მოხდება მოკლევადიან პერიოდში ეს არის არასტორი მოლოდინის შექმნა იმისთვის რომ ივანიშვილი დასანქცირება მოხდეს ამისთვის აუცილებელია რომ ქართულმა საზოგადოებამ უთხრას მკაფიო უარი ამ ხელისუფლებას და მაშინ იქნება დასამეს გრიგოლ და არა იმ პირობებში როცა ჩვენ თვითონ გვინდა რომ პარლამენტში ვეთანამშრომლოთ და სხვებს უთხრათ რომ თქვენ მოიჭერით ახლა ყველანაირი მესმის თქვენი პოზიცია გრიგოლ ხო პირველში ფუნდამენტურად არ ვიზებ და ასე გონი ეს მიდგომა რომ ეს ახლა ბოლოს ოთარმა თქვა ასაგებია თქვენ გამოვისმენთ და არ გამოვა ეგენი ერთდროულად ხო, დასავლეთი საპრესპირო ფიქრობს, ქართული ხალხის უმრავლესობა აბსოლუტურად ყველა კლევით, ყველა პარტიისა, თქვენი არ ვიცი, მაგრამ ყველა ზედათი სხვა პარტიებისა ასე ფიქრობს. ლეგიტიმურია პარლამენტი? დავასრულებ თუ შეიძლება? დავასრულებ. თუ ლეგიტიმური არის პარლამენტი, მაშინ სხვა ამბავე. თუ არა ლეგიტიმურია, მაშინ პარლამენტში რა გინდათ გაუგებარია. კაი. ამ გადაცემის თემა ეგ არ არის, მაგრამ ევროპულ საქართველოს ყველა გადაცემაში ეგ თემა ლეგიტიმაციის ზავნელი არა, კითხვა არის რუსეთ-უკრაინის საკითხზე და საქართველოს როლზე და არა პარლამენტიდან დატოვოს თუ არა ერთმანეთს მოძრაობა და ლელო. მაგრამ თქვენ პარტიას აქვს ეს ერთი ძირითადი საზრუნავი, როგორც ჩანს, გამოვა თუ არა ერთმანეთს მოძრაობა და ლელო პარლამენტში. საზრუნავი ხელისუფლების დამარცხება უფრო. აი თუ იმე ამაგრებს ამ პოზიციას, არა მე არ დავასრულებ. მე არ არის არა თამინდაროლობა, თუ ჩვენ მიუყვებით, თუ ჩვენ ლეგიტიმური გახდა პარლამენტი, თუ მიუყვებით წლის შემდგომ? ლეგიტიმური კი არ გახდა. კონკრეტული რეფორმებისთვის, კონკრეტული ბრძოლისთვის და კონკრეტული. როცა ეს რეფორმები, როცა ეს კონკრეტული რეფორმები დემონსტრაციულად ქართულზე უკანწიყო, მე და კომ დარჩით? თუ დროს აგვიმატეთ გავაგზავნეთ პარლამენტში და მე შემი გზავნო. ამიტომ თუ შეძლებთ რომ ამ შეკითხვასაც უპასუხოთ და თქვენი საქმეში თქვა დროის მოკლე მონაკვეთში კი ბატონო თუ არა მარტივას უნდა გავსვათ ევროპულ საქართველოს არ შემი გზავნო თუ შემოგვიდა დავასრულო მოძრაობამ სხვა ოპოზიციას ერთად მოიგო ყველა დიდი ქალაქი იდეაში და მათ აიღეს მისი ხმა რაც აიღეს პრინციპული პოზიციიდან გამომდინარე. ამიტომ მე მგონი რომ არა მართლა მაგ ისერღო პრინციპულები არიან მიგვთი რასვა მო ისერღო პრინციპულები არა მე 20 კი არა ვეკეკლავები უბრალოდ ლოგიკიდან გამომდიოა რა რომ ხო არიან პრინციპულები და ხო იყვნენ და 2021 წელს ხო შევხვდნენ ამ პრინციპულობით ხო თქოს რომ ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ხო და იქნებ სადღაც ცდებიან და მეც ამის მითითება მინდა თორე ესე რო არ ყოფილიყო ხალხ თბილისში, ზუგდიდში, სენაკში, ქუთაისში, ბათუმში. უკაცრავად, მაგრამ ვიცით ვინ არჩია. ჯერ გვიკამათია ამ თემებზე ამ სტუდიაში. არ არჩია. კიდევ ერთი ბლოკი. კიდევ ერთი ბლოკი. ეს რეალობა და ხავთ რომ დავასრულე მაგალითი, რომელიც შემიძლია დავამატო. ასე მე მგონი ევროპარლამენტის რეზოლუცია, რომელიც ახლა ყველანი ვახსენებთ და ყველანი ვაქებთ, როგორც ძალიან დიდ დანიშნულ მიღწევას, რომელშიც ივანიშვილი იქნა მოხსენებული როგორც ოლიგარქი, იქნა მიღწეული მათ შორის ზუსტად იმ საპარლამენტო და შომის გამო, რომელსაც საპარლამენტო ძალები დღეს ეწევიან საქართველოს პარლამენტში. ის რომ უკრაინის საკითხზე ასე გაშიშვდა ივანიშვილის რეჟიმი, ის რომ ჩვენ რეზოლუციები დავაინიციეთ, რომელსაც გაშიშვდა ივანიშვილის რეჟიმი, ის რომ ჩვენ ზელენსკის ჩართვისკენ მოუწოდეთ საქართველოს პარლამენტში, რაც არ გააკეთეს და ამაზე გაშიშვდნენ, ის რომ ჩემი ხელით დაწერილი დავასრულებ საუბარს თუ შეიძლება თქვენ საუბრობდით. ის რომ ჩემი ხელით დაწერილი რეზოლუცია, რომელიც აი ფაშისტურ ბარბარულ აქტებს აფასებს ომის დანაშაულებად, რომელსაც ორ კვირაში მასმერც ლევომეს დაინიცირა ენტო
ანტონი ბლინკენი გამოვიდა აშშ სახელმწიფო მდივანი და თქვა რომ ახლა მიიღეთ ეს რეზოლუცია ეს რო არ გააკეთეს ის რომ ზელენსკის ლანძღავდნენ და არ ჩართეს პარლამენტში ის რომ არც ერთი მიმართულებით ევროპული კავშირის საერთო თავდაცვის და უსაფრთხოების იდეალები არ გაატარეს ის რომ არ ჩავიდნენ კიევში და ჩემი პარტიის ხოშოს პირველი იყო და დრო შემოგვიერთდა რომელიც ჩავიდა კიევში ეს ყველაფერი ერთიანობაში უნდა დავინახოთ და მოვეშვა და მოპასუხისგებლო განცხადებას რომ ვიღაცის გამოსვლა პარლამენტი და თურმე ბიძინევანიშვილს გააქცევს სახლში ეს არის უპასუხისგებლო არგუმენტი ეს თქვენ თქვით ამას არის თქვენი ლიდერი ეს არის თქვენი პარტიის ერთადერთი ეს არის უპასუხისგებლო ეს არის უპასუხისგებლო არა უპასუხისგებლო არის იქ ქუჩაში ბუჩქებთან პარლამენტთან და მარტო მაგიდგინოთ ეს შეცვალა ოლიგარქი არის კარგი რა მართლა რა ამ ქვეყანაში შეცვალოთ კაცი გემწვის მთელი სუსით მთელი რესურსით მთელი უბედურებით და თქვენ გინათ რომ ეს არის თვალში ნაცრის შეყრა ნაცრის შეყრა არის ევროპული საქართველოს პოზიცია რომელიც ვერ მოხვდა ამ პარლამენტში და არის გაგიჟებული და გადარეული ამის გამო და არ შეგვარგო არავის არაფერს კეთება აი ეს გახმოვცი არაფერს არაკეთებს მაგრამ პარლამენტარების დიდი უმრავლესობა 4 მათგანი საქართველოს პარლამენტში ზის 4 მათგანი მათეს თავად აირჩიეს მე არ ვიცოდე ასე თუ იქნებოდა დღეს ევროპულ საქართველოს საუბარი ცალკე მოგვიყვა და დავასრულო ძალიან თქვა დავასრულო ის ისაც აქ მოვედი აღარ შემიძლია ევროპულ საუბარი აღარ შემიძლია ევროპული პროცედურა მოახდინა 4 საქართველო კი არა ვახო რუსული საქართველო მიუღე დავასრულოში კაცი აქ ზის და მთავარი პრობლემა გონია შევავთ თუ გამოვალთ პარლამენტში არ არის დღეს ხდება მე უნდა დავასრულო თარ დიდი ბოდიში თქვენ ნუ ძალიან გაგიგრძელდა მე უნდა გრიგორი თქვენ პასუხობდით არა დღეს ეს იგი საკითხზე არა დღეს ხდება საქართველო როგორია ლეგიტიმაციაო და დინამაგრებს ივანიშვილის ეს რა ხდება ივანიშვილის ბუდოვანი თქვენ თქმნით ივანიშვილის საკითხი პარლამენტი არა ივანიშვილის რეჟიმს ამაგრებს აი ეს ღია ეთერში საცობ ლაპარაკობდი ძირითა საკითხებზე შიდა სამზარეულოს თემებზე ლაპარაკი რა ეგამაგური გახდა პარლამენტი მე ამაპირებ თქვენთან პასუხს გრიგო გაასრულე და ვერ გავიგეთ ლეგიტიმური გახდა პარლამენტი მე ჩემი გზავნილი დავაფიქსირო და შემდეგ გახდა პარლამენტი ლეგიტიმური მე ჩემს გზავნილს დავაფიქსებ ახლა ვახო ჩემი გზავნილი არის შემდეგ გახდა ლეგიტიმური თუ არა ლეგიტიმაციის საკითხზე როცა არის ლაპარაკი შორს არ არის ის საკითხი რაზეც ოთარი ლაპარაკობს ლეგიტიმურად დაარწმუნონ ევროპარლამენტარები რომ პარლამენტი ლეგიტიმური არ არის და თან იყო ეს არის დემაგოგია ეს არის დემაგოგია მითხარეთ ის ძალიან ის გზავნილი რაც უნდა თქვათ პარლამენტი ლეგიტიმური გახდა მიმდინარეობს საქართველოს ჩემთვის ეს პარლამენტი არ სარგებლობს მაღალი საზოგადოებრივი ლეგიტიმაციით აშშ სენატმა გამოაცხადა რომ დემოკრატიის ზღურბზე ჩატარდა არჩევნები თქო რომ მე ამას მეკითხები და გარდა დემაგოგია ლეგიტიმური არის ხო მანამდე ლეოს პოზიციაში ეს როდის გახდა ლეგიტიმური აი როცა ეს პარლამენტში შეხვედით მაშინ ლეგიტიმური გახდა შეხვედით რეფორმისთვის და როცა ეს რეფორმა აღარ გაატარეს ყველა დღის განმავლობაში აღარ გააკეთე იძულებული ვარ დავამთავრო გადაცემა რა გრიგოლ მოდი მაშინ ნუ ვეღარ გავაგზავნებ ამ დისკუსიას გრიგოლი აღარ ევროპულ საქართველოს მარტივი და მშვიდი გახდა დავსვი ვეღარ გავაგზავნებ ამ ფორმატში უნდა დავამთავრო და მოეშვები და მკითხვის დასწრებს გიპასო. არა, უკვე მიპასო. მერტო შემეშვე. კაი, გასაგებია გიგაპოკერიას სკოლის სტილი არის, ჩემთვის ძალიან კარგად არის სწორი. ახლა მოდი გავწერ პასუხი, ხო? თქვენ გინდათ რომ საქართველოს შევიდეს სწრაფად ევროპულ კავშირში? არა, გამეცით პასუხი. არა, თქვენ გამეცით პასუხი. გინდათ თუ არა შევიდეს ჩემი ქვეყანა ევროპულ ჩვენი ქვეყანა ევროპულ კავშირში? გინდათ, ხო? დაგიდეს 12 პუნქტი. 12 პუნქტში უმეტესობა არის ის, რასაც ლელო მოაწერა ხელი მიშელის შეთანხმების დროს, რასაც ყველა დაიდა ეს მილიში. ესე იგი, თქვენ ყოფილიღათ იმიტომ ეგ მოხდებოდა ზუსტად. თქვენ ყოფილიღათ იმ შინასის წინააღმდეგ, რასაც დღეს მა ვას ვასრულებ გადაცემას ამ არიყვით იმ თქვენ სათქმელს რომლისთვისაც ძალიან ცოტა დრო კი არა პრაქტიკულად არ დარჩა და დავამთავრო მაშინ დღეს მიმდინარეობს საქართველოს რუსიფიკაცია დღეს მიმდინარეობს საქართველოს რუსიფიკაცია კავშირი calm down დღეს მიმდინარეობს საქართველოს რუსიფიკაცია დღეს ერთადერთი პოლიტიკა რომ ამქვეყანაში ტარდება ეს არის საქართველოს ქართველების გარეშე აი ეს არის ბიძინა ივანიშვილი ასობით ათასი ქართველი არის გასული მარტო აი ამ ბოლო პერიოდში და 10ჯერ მეტი არის შემოსული რუსეთიდან ამას შონა დაუპირისპირდეთ ბრძოლა უკლებლივ ყველა ფრონტზე ბრძოლა ჩვენი საპარლამენტო შრომით საკრებულოში მხილებით ძალიან მაგარ სამკითხებს აკეთებენ ჩემი კოლეგები პარლამენტში და საკრებულოში ძალიან თქვენ თუ არ გჯერთ იყავით თქვენ პარტიაში ოფისში და ნახოთ შემდეგ არჩევნებზე ვინ რას აირჩევს ნუ გჯერათ ესა დემოკრატია და დემოკრატია გადაწყვეტს წარმომადგენლობით დემოკრატია არ არის არალეგიტიმურ პარლამენტში დემოკრატია არ არის ბიძინა დიდი მადლობა ბაკნებო დიდი მადლობა უნდა დავამთავრო ხალხის ფუფუნება კიდევ ერთი ბლოკი გველოდება და კიდევ 4 სტუმარი გველოდება გმადლობთ ეს თავარი პირდაპირ არის დებიძინიზაცია აი ამ ნამდვილად შხამად ქცეული ოლიგარქის გაგდება და არა ოპოზიციური განხილვები აი აქ ამ ფორმატში ჩვენ პარლამენტში იმისთვის ვართ რომ ევროპული კომისიის 12 პუნქტის შესრულებას მაქსიმალურად ბოლომდე შევწყოთ მე მე
Reclamă și am de gravuri, ძალიან მნიშვნელოვანი თემა.